ზეშ დიდი წლის სწავლა ფევრიათაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ხატვა. ხატავ ყველაფრით, ფუნჯებით, ფანქრებით, ღებავებით, ყველაფრით. ხატავ ადამიანებს და ქვებზეც ვახატავ რაღაცებს. Но да, ухватал меня, если на хате би не мог сгореть. Да, иди. А я би рагаться пустила в зарвали, и мы гэнс и ловен, да кое бзеда. И да би цвета дитю на хате пустил и ловен. Пусть мы то вагрое, что это буари сердце джагли, да маги не дарой. Эрси джагли кем каус маграм. Бо джагли упро мельчемни. Бо упро пумпу, а да сахвали и патар. Пасховали бит мукони, а да ყოლებს მოყავს. მაგალითად ყავს კურთხელი, მაგრამ სულ ბებოსთან ტოვებდი, იმიტომ კერძო სახლი აქვს და უფრო კარგად გრძნობდა თავს, ვიდრე იმ ხელა სახლში. მე ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა და მათემატიკა მიყვარს განსაკუთრებით, რადგან ჩემი საყვარელი საგანია. Ჩემი საყვარელი მასწავლებელი ირმა გათენაძე. Сталась карта с ძალიან მიყვარს თამაშები. Да მიყვარს სამაგიდო თამაშები, მეტი არაფერი არ მიყვარს. Ფილმების ყურება უფრო მიყვარს, ვიდრე მულტფილმების. Ჩემი საყვარელი ფილმია Harry Potter. ასევე მიყვარს წიგნების კითხვა. 10 წიგნი მექნება წაკითხული მაინც. Რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე მხატვარი. Შეადას ნული ჯოხი რომ მქონოდეს. Класс восставлиди, класс вынимай, что кавебразовине. Говори пули ром кондес, манкана суйкайдиди, сах суйкайдиди калкс, тенго пробарис. Эртат опнде тамаш. Минда вымог завра, италия шма интересы сукон. Унисы сач мэлбис какетеба. Магалитат кольцкис, эклипос, чайс. Мэрм, кази сантубас, ниши დედიკოსი შენია. არ ვიღლები სახლის საქმეებით ვისვენებ და არ ვაგწელი. ჩემი ოცნებაა, ჩემი ოჯახი იყოს სულ ბედნიერი და გახარებული. ჩემი ძალიან დიდი ოცნებაა დედიკონ გამიჩინოს კიდე ერთი ძალიან ძმა. მნიშვნელობა რა. ისტო ბავშვებს უსურვები რომ ჯანმრთელები ყოფილიყვნენ და კეთილები. საქართველოს ამიტომ მიყვარს რომ ჩემი სამყაროა და მრჩეულია საქართველოში ყოფნას. თუ მოგეწონა ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი თავების არხი.